მილან ჯუნიორ კემპი თბილისში სტარტ 17 ივნისს აიღებს. ღონისძიების ფარგლებში ვარჯიშები საბურთალოს რაიონში ნოცუბიძის პლატოზე მდებარე საფეხბურთო ცენტრში ჩატარდება. მონაწილეები ერთი კვირის განმავლობაში მილანის ოფიციალური პროგრამით საათნახევრიანი ინტენსიური ვარჯიშების მიმართულებით გაივლიან. პროექტში მონაწილეობის მიღებას კი შეძლებენ როგორც ბიჭები, ასევე გოგონები. რაც ნიშნავს საფეხბურთო კლუბ მილანის პროგრამაზე ხელმისაწვდომობა საქართველოში, რაც მოიცავს პროექტი და რა შედეგი მოიტანა ერთი წლის წინ დაწყებულმა კემპმა სტუმართან გიორგი ხაძესთან მილან კემპ თბილისი 2026-ის ორგანიზატორთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით, მადლობა კაცემეს სტუმრობისთვის. მე არ დავმალავ ჩემს განსაკუთრებულ ინტერესს ამ თემის მიმართ ერთ მარტო მიზეზის გამო. რაც მეტი ასეთი კემპი იქნება საქართველოში და რაც მეტი საბავშვო საფეხბურთო სკოლა იქნება, ბუნებრივია, ქართულ ბავშვებს ექნებათ მეტი შესაძლებლობა, რომ რაც შეიძლება უკეთესად დაეუფლონ იმ თანამედროვე მიმართულებებს, რომელსაც თანამედროვე სოფლიო ფეხბურთი გვთავაზობს, მით უმეტეს თუ ამ ყველაფერს ძალიან ცნობილი საფეხბურთო სახელები განაპირობებენ. ამ შემთხვევაში უკვე მილანის კლუბის ისტორია და მისი არსებობა და მისი ეს სახელიც არის საკმარისი იმისთვის, რომ დავუშვათ ბავშვში რაღაც სხვა ინტერესები გავაღვიძოთ, ხო? თავდაპირველად, რამდენად საინტერესოა საქართველოში ამ მიმართულებით კემპების გაკეთება? ჩვენ სახეზე გვაქვს საფეხბურთო სკოლების საკმაოდ დიდი რაოდენობა უკვე. შესაძლოა არა ისეთი, როგორცაც ტემპი მოითხოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცოტაც არ. და ხედავთ სახეზე ბავშვების საკმაოდ დიდი ინტერესი. რამ გიბიძგათ, რომ უკვე მეორედ ჩაატაროთ კემპი, ამ შემთხვევაში უკვე მილანის ნაწილში და რატომ მილანი, როგორ მოხდა ეს თანამშრომლობა, როგორ დაიწყეთ თანამშრომლობა, იმიტომ რომ მათგანაც თანხმობის მიღება, რომ საქართველოში ამ მიმართულებით კემპი გაგემართათ, ამასაც გარკვეულწილად სხვა ტიპის ორგანიზაციული ჩარევა დაჭირდებოდა. გამარჯობათ, მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმები მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. ისეთი კითხვა დამისვით, რომ ისე კარგად ჩამოაყალიბეთ ყველაფერი, რომ გამიჭირდება, რომ კიდე რამე დავამატო, მაგრამ ვეცდები ამ ყველაფერს. გეტყვით, როგორ დაიწყო, მეც ყოფილი ფეხბურთელი გახლავართ. ნაკრების და რა თქმა უნდა, ხა ყველასთვის მილანი არის გრანდი და მილანი არის ისტორია, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს დაწერილი და სწორედ ამ დიდი სიყვარულის და მიუხედავად გაგვიჩნდა სურვილი, რომ ჩვენ გაგვეკეთებინა აკადემია საქართველოში. რამაც რაღაცა დიდი ხნის პერიოდის მანძილზე ჩვენ ამას ვცდილობდით, მაგრამ სამწუხაროდ არ გამოდიოდა, მაგრამ საბედნიეროდ ევროპის ჩემპიონატზე ამ დიდმა წარმატებამ ეს ყველაფერი დააჩქარა. რაც რა თქმა უნდა ჩვენ ქართველ ფეხბურთელებს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ ყველაფრისათვის. რაც შეეხება მილანს, რა თქმა უნდა ჩვენი გეგმა არის ის, რომ საბოლოოდ საქართველოში გაკეთდეს ეს დიდი კლუბი, როგორც მილანია, ჩამოვიდეს და გაკეთდეს მილანის აკადემია, მაგრამ პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა ჩატარდეს რამოდენიმე კემპი, რომ ჩვენ მივიდეთ აკადემიამდე. ჩვენ შარშან ქონდა მილანის კამპი საქართველოს ჩატარდა სექტემბრის თვეში. რამდენმა ბავშვმა მიიღო მონაწილეობა? სადღაც 180 ბავშვიდან 200 ბავშვამდე მიიღო მონაწილეობა. ეს დაგეგმილზე მეტია მოლოდინები როგორი იყო? დაგეგმილზე მეტი იყო, იმიტომ რომ ფიქრობდით, რომ სადღაც 150 ბავშვი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ისეთი მოთხოვნა იყო, გადავწყვიტეთ, რომ ჩატარებულიყო უფრო დიდ მასშტაბზე. ამ პირველმა კემპმა გამოიწვია ძალიან რაღაც ყველა არის ისეთი კმაყოფილი, რომ არ შეიძლებოდა არ მომხდარიყო მეორე კემპის ჩატარება. მათ შორის თავად მილანიც? რა თქმა უნდა, მილანი ძალიან კმაყოფილი იყო, იმიტომ რომ ვინც იყვნენ აქ ყოველთვის ჩამოდიან მილანის მსმენელები და მილანის მსმენელები ატარებენ ამ კემპს. რამდენი კვირის განმავლობაში გრძელდება და დაუშვათ ეხლა რაც აიღებს სტარტს, ის როგორი ფორმატით? გეტყვით, ერთი კვირის განმავლობაში ხდება ეს ვარჯიშები. ეხლა ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ივნისის თვეში დავიწყოთ 17-ში, 22-მდე იქნება ნუცუბიძის პლატოზე GFF-ის აკადემიაში ჩატარდება ეს მილანის კემპი, სადაც მიიღებენ მონაწილეობას მილანის მსმენელები და მიიღებენ ეს ბავშვები იმ რაღაცა ძალიან კარგ გამოცდილებას, რაც ხდება დღეს ევროპულ ფეხბურთში და შერჩევა როგორ ხდება, ვინ მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ თუნდაც ეს სახელი უზრუნველყოფს, რომ ძალიან ბევრი ბავშვის ინტერესი იყოს, რომ დავუშვათ ამ კემპში მიიღოს მონაწილეობა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ შერჩევის პროცესი როგორ ხდება. მიიღება ყველასთვის შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს უფასოა?
არა, უფასო არ არის, რაღაც თავის ფასი აქვს, სადაც შედის ეს ფორმა, გეტრი, გამაში, ბურთი, მილანის დიპლომი და ბევრი ესეთი რაღაცა და ასევე ერთი კვირის განმავლობაში მათ მოუწევთ მილანის მწვრთნელებთან ვარჯიში და ნახვა თუ რეალურად რა ხდება მილანში და როგორ ვარჯიშობენ და რა გზა გაიარეს იმ დიდმა ფეხბურთელებმა მილანთან ერთად. ეს ასაკი არის სადღაც 6 წლიდან 15 წლამდე. და ყველა ასე ვთქვათ, ასევე გოგოებისთვის და ბიჭებისთვისაც. რადგან 150 ბავშვს ექონდათ პირველად გათვლილი, ეხა რამდენზე გაქვთ გათვლილი და რამდენად შესაძლებელია რომ იმ ბაზაზე, რომელიც მე ხა ვახსენე, იმ ბაზაზე დაუშვათ უზრუნველყოთ, რაც შეიძლება უფრო მეტი ბავშვისთვის ამ კემპის ჩატარება. ეს რა თქმა უნდა არის გეტყვით ეხლავე ამის უკან როცა ჩატარდა ეს კემპი, ისეთი მოთხოვნა იყო, მე მოგვიწია ერთი წვენის დამატება. და პროცესი გვაჩვენებს თუ როგორ შეიძლება და რამდენი ბავშვი შეიძლება მოვიდეს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ რაღაცა ბავშვები ვერ მოხვდნენ, იმიტომ რომ მგონია რომ ეგ არ არის კარგი და ვცდილობთ ყველასთვის ღია იმის და მიხედვით როგორ წარიმართება, მე მოვიფიქრებთ რანაირად შეიძლება ჩატარდეს, მაგრამ პროცესი ორად არის დაყოფილი. უკვე დაწყებულია დავუშვათ განაცხადების მიღება თუ როდიდან იწყება? კი, დღეს დაიწყო უკვე განაცხადების მიღება, უკვე დაიდო ანონსი. ტიკეტზე შეუძლია შევიდნენ და უკვე ნახავენ ყველანაირ ანონსი დადებულია და ყველანაირ ინფორმაციას შეუძლიათ რომ ნახონ. რადგან ახსენეთ რომ რეალურად ამას საბოლოოდ უნდა მოყვეს ბავშვთა კლუბის გახსნა და ამ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია საკმაოდ სერიოზულ კონკურენციაში მოგიწევთ შესვლა, იმიტომ რომ მათ შორის ინტერის აკადემია გვაქვს. მე სწორედ იმ ტერიტორიაზე ვცხოვრობ ტიხვის მასივში, სადაც ინტერის აკადემიის ბაზაა განთავსებული და თუ პირობითად როდესაც იწყებდა ეს აკადემია მაშინ იყო პირობითად შედარებით ხალვათობა ალბათ არასწორია, მაგრამ არ იყოს. ეხა პრაქტიკულად საათობრივად თან არ ყოფნით აშკარად მოედანი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესია რეალურად სახეზე ბავშვების მხრიდან. ფიქრობ თუ არა რომ კონკურენცია აი ამ კუთხით დაუშვათ უფრო მოგცემთ საშუალებას რომ განვითარდეს და თვითონ მილანის დასარწმუნებლად რამდენად გამოგადგებათ ის რომ მისი კონკურენტი ინტერის აკადემია უკვე არის საქართველოში, თუ ეს ხელისშემშლელია? შეიძლება ხელისშემშლელი უფრო არ იყოს, იმიტომ რომ პირველი ინტერის აკადემია რო გაიხსნა, მერე ჩვენც უკვე მილანთან მილანთანაც გავაფორმეთ შეკრულება და მგონია რომ ამ ორთაბრძოლაში შევალთ. რა თქმა უნდა, კარგი გაგებით ვიძახი, ძალიან მნიშვნელოვანია იყოს კონკურენცია ფეხბურთში, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მომავალი თაობა, სადაც ჩვენი მომავალი ფეხბურთელები გაიზრდებიან და რა თქმა უნდა კონკურენციის გარეშე წარმატებას ქართველი ფეხბურთელი ვერ მიაღწევს ვერ. რეალურად რამდენად გვაქვს პერსპექტივა რომ ბავშვთა ფეხბურთი ჩვენ ვაქციოთ ისეთ მიმართულებად, რომელმაც შესაბამისად მე რომ მოგცეს სახეზე არა მხოლოდ ერთი კვარაცხელია, ან ერთი მამარდაშვილი პირობითად, არამედ 10, 20 და 10 შემდგომ, იმიტომ რომ ევროპის ჩემპიონატმა სხვა დაუშვათ სურვილები გაგვიღვიძა, ხო სურვილი ყოველთვის ჰქონდა ბუნებრივია, თუმცა ამბიციები გაგვიჩინა კიდევ უფრო მეტი ვიდრე ჰქონდა მანამდე. რა თქმა უნდა ეს სწორედ ამას ასახავს ეს ჩვენი მომავალი გეგმა რომ წარმოიდგინეთ ამ ბიჭებს რა გზა აქვთ გავლილი და კიდევ ერთხელ მადლობა დინამოს იმიტომ რომ 75% ამ ბავშვების დინამოს აკადემიაში არიან აღზრდილები და სწორედ მგონია რომ სწორი ფუნდამენტი და სწორად გაკეთებული საფეხბურთო აკადემია მგონია არის ის მომავალი და ის გრძელი გზა ქართველებსა და ევროპულ ტოპ კლუბებს შორის, რომელიც უნდა გაიარონ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი სწორი სტრუქტურა და სწორი ვარჯიშები, რომელსაც რა თქმა უნდა მილანი. რადგან ამ შემთხვევაში მილანის მწვრთნელებმა უნდა ჩაატარონ ვარჯიშები, რამდენად ხვდებათ მათ შესაბამისი უხეშად რო თქვათ მასალა საქართველოში, ანუ რეალურად რამდენად არიან ქართველი ბავშვები იმ მონაცემე აქ თუ არა ქართველ ბავშვებს ის მონაცემები, რომ მე მწვრთნელმა ისე დაამუშავოს, რომ დავუშვათ პერსპექტივაში მისგან კარგი ფეხბურთელი დადგეს. პირველმა კემპმა რა გაჩვენა და თვითონ მწვრთნელები როგორი შეფასებები წავიდნენ? პირველ კემპმა გაჩვენა ის, რომ ზუსტად გეტყვით მწვრთნელების მესიჯი რაც იყო, რომ ძალიან ბევრ სოფლიოში რამოდენიმე ქვეყანაში ტარდება ეს მილანის კემპი და ესეთი თაობა
თვითონ იძახიან, რომ არცეთ საქართველოში რო იყო ისეთი ბავშვები, არცეთ ქვეყანაში არ შეხვედრიათ. ეხლა ეს აქ იყო 200 ბავშვი. წარმოიდგინეთ, კიდე რამდენი ისეთი მაგარი ბავშვია, რომელიც არ უნახიათ და მონიშნული ყავთ რამოდენიმე ბავშვი თვითონ, ზოგი 8 წლის, ზოგი 12 წლის, იმიტომ რომ მართლა გეუბნები გაუცებულები იყვნენ, ისეთი რაღაცები ნახეს აქ და ეს კიდე ორმაგად მილანისთვის ორმაგად საინტერესო არის, იმიტომ რომ შეიძლება აღმოაჩინონ ბევრი, როგორც თქვენ მითხარით, კვარაცხელია. კი ბატონო, თან მილანს აქ რეალურად ქართველებისთვის მილანი არა მხოლოდ მილანი, არამედ ასოცირდება მის ჩვენ საქართველოს ნაკრების ყოფილ ფეხბურთელთან ამჟამად თბილისის მერთან კახი კალაძესთან და შესაბამისად ეს სახელი კიდე ალბათ უფრო დამატებით მოტივაცია შეიძლება გახდეს მათთვის აქ უფრო მეტი ინტერესი ჰქონდეთ. და აქ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ეს სექტორი, რამდენად საინტერესოა ინვესტორების მხრიდან, მათ შორის კერძო სექტორის მხრიდან, მათ შორის საფინანსო ინსტიტუტების მხრიდან, რომ რაც შეიძლება მეტი დაუშვათ კერძო სექტორ ბიზნესს დაინტერესდეს, რომ ბევრი ასეთი აკადემიის განვითარების შესაძლებლობა მოგცეთ მათ, ვინც ამ მიმართულებით საქმიანობს. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ მგონია, რომ ბიზნესის ჩართულობით საერთოდ ასევე ფეხბურთშიც, აკადემიაშიც აქვს ძალიან დიდი როლი და მგონია რომ ინტერესი ფეხბურთი დღეს მსოფლიოში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბიზნესია. ამას მე არ ბევრად გამოსტილი და კომპეტენტური ჟურნალისტები ამბობენ ამ მიმართულებით ვინც მუშაობს, მაგრამ მაინც მთლიანობაში საქართველოში აქვს ამ ნაწილში ინტერესი? ჯერ სამოყვარულო დონეზე. არა, უკეთესობა არის. ვერ ვიტყვი რომ არა, უკეთესობა არის, არიან ბიზნესმენები, რომელსაც მართლა აქვთ იდეა და სურვილი რომ მიიღონ მონაწილეობა და რაღაცა ქართული ფეხბურთი განვითარდეს და ჩვენი მომავალი თაობა განვითარდეს. მაგრამ უკეთესად ვისურვებდი, რა თქმა უნდა. და ეხლა რეალურად მხარდაჭერას ვინ უზრუნველყოფს ამ მხარდაჭერას აი ამ ყველაფრისას? მე ვარ ასევე ყოფილი ფეხბურთელი ვარ და ვარ ასევე საფეხბურთო აგენტი, რომელიც სააგენტოშიც მე ვარ FA Players Agency-ა, 25 წლიანი გამოცდილება აქვს დღეს ქართულ ბაზარზე და მუშაობ მათთან ერთად. აღარ ჩამოთვლით სახელების და გვარების ფეხბურთელებისას, იმიტომ რომ იმდენი არიან შეიძლება გამომჩეს ასევე ეროვნულ ნაკრებში და ასევე ახალგაზრდულ ნაკრებში და ამ ყველაფერს ჯერჯერობით ჩვენ თვითონ ვცდილობთ რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ და რა თქმა უნდა შარშან იყვნენ რამოდენიმე ბიზნესმენი, რომელმაც და რამოდენიმე კომპანიებმა, რომელმაც მიიღო ამ კემპში მონაწილეობა, მაგრამ დარწმუნებული ვარ უკვე მეორე ისე კარგად ჩატარდა პირველი კემპი, დარწმუნებული ვარ რომ მეორეზე უფრო მეტი ყურადღება და უფრო მეტი და ჩვენი საუბრის ბოლოს, რადგან ამ შემთხვევაში აგენტის ბრძანდები და კონკრეტულ კომპანიასაც წარმოადგენთ, სწორედ ამის გათვალისწინებით ვკითხულობ, ქართულ ფეხბურთელებს რეალური შანსი აქვთ ევროპულ ისეთ ცნობილ კლუბებში თამაშის ამ მონაცემებით, რაც ახლა სახეზე ყვა ბუნებრივია. ჩვენ ვართ ერთია ჩვენ რა მოგწოს, მეორეა ისინი რა ხებულობენ. ამოუხსნელი ხალხი, იმდღელა ძალას ვფლობთ და მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისათვის, რა თქმა უნდა. ჩვენ ამ ევროპის ჩემპიონატზე ისეთი ფურორი მოვახდინეთ, რომ როგორ შეიძლება რომ ეს არ შეგვეძლოს და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ ბევრი კვარაცხელია დაიბადება და ბევრი ძლიერი ფეხბურთელი იქნება, ვინც კიდევ ერთხელ აი ამ დიდ სიხარულს დააბრუნებს ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ და მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ დღეიდან იწყება რეგისტრაცია მილან კემპზე და შეგიძლიათ ეს ყველაფერი თავად უზრუნველყოთ საკუთარი შვილებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი ფომხაძე იყო ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერის სტუმარი.